Წარმოგიდგენთ ჩვენს პირველ სტუმარს, საგარეო საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილე, ჭავჭავაძის ფონდის ცენტრის თანადამფუძნებელი ნინო კალანდაძე ჩვენთან ერთად. გამარჯობა ქავტონ ნინო და მადლობა სტუმრობისთვის. ქავტონ ნინო, აი მოდით დავიწყოთ დღეისთვის ერთ-ერთი ყველაზე ხმაურიანი თემით, პროკურატურის მოთხოვნით დაყადაღებულია 5 ფონდი, ნანუკას ფონდი, ნიკა გელაურის ფონდი, პროსპერიტი, ფონდი ერთმანეთისთვის, სირცხვილია და თბილისის ადამიანის უფლებათა სახლი. საუბარია ფონდებზე, რომლებიც აქციის მონაწილეებს უწევდნენ სხვადასხვა სახის დახმარებას. თვითონ პროკურატურა ამბობს, რომ ფონდები თანხებს წარმართავდნენ უკანონო ღონისძიებების დასაფინანსებლად, ფინანსური რესურსების ძირითად ნაწილს მიმართავდნენ კანონსაწინააღმდეგო და დანაშაულებრივი ქმედებების ჩამდენი პირების წახალისებისთვის. აი გვითხარით თქვენი პოზიცია, რას აჩვენებს ფონდების ანგარიშების დაყადაღება და განცხადება, რომელსაც აუცილებს გენერალური პროკურატურა. დილომშვიდობის, მივესალმები თქვენს მსმენელს. მე ვფიქრობ, რომ არაფერი განსაკუთრებული და არაორდინალური არ ხდება. ჩვენ დიდი ხანია და ყველაზე გვიან, ალბათ 2 წლის წინ, როდესაც პირველად მოხდა რუსული კანონის ინიცირება და მიღება. მას შემდეგ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ივანიშვილის რეჟიმი გადასულია ძალაუფლების კონსოლიდაციაზე და გადასულია დიქტატურის გამყარებაზე. ეს გულისხმობს იმას, რომ ისინი ძალიან მეთოდურად, სისტემურად და მიზანმიმართულად მიდიან იმისკენ, რომ მოხდეს დიქტატურის ინსტიტუციონალიზება და კონსოლიდაცია იმ გაგებით, რომ საქართველოში ნებისმიერი ტიპის თავისუფალ სივრცეს, თავისუფალ სიტყვას თუ ხელისუფლებისთვის დისკომფორტის შემქმნელ სივრცეს შეექმნას პირველ რიგში პრობლემები და შემდგომ ამ სივრცის დახშობა მოხდეს. ცხადია, რომ გზადაგზა რეჟიმი ახდენს ადაპტირებას იმ გამოწვევებზე, რომელსაც ის ამ პერიოდში ხდება. ეს პროტესტები მათი ლეგიტიმაციის ყველაზე დიდი გამოწვევაა და ყველაზე დიდი პრობლემაა. მათ შეუძლიათ ისაუბრონ იმაზე, რომ არჩევნები მეტნაკლებად გაყალბდა, მათ შეუძლიათ ისაუბრონ იმაზე, რომ დარღვევები ისეთი ძლიერი არ ყოფილა, მათ შეუძლიათ ცადონ მოკავშირეებთან კომუნიკაციის შექმნა, მაგრამ ვიდრე სახალხო პროტესტი არის მძლავრი, შეუძლებელია იმ არგუმენტის გამყარება, რომ რაიმე ფორმით საქართველოში დემოკრატია არსებობს და ისინი სახალხო წარმომადგენლობა არიან. ქართულ ოცნებას აწუხებს, შეგვიძლია ამ დასკვნას გაკეთებას. რამდენიმე დღის წინ ჩვენ სხვა შორის ვისმედით პრემიერ კობახიძის განცხადებას, რომელიც ამტკიცებდა, რომ აქციები ხელს არაფერში უშლიდათ, რომ ბიუჯეტი ივსებოდა დაჯარიმებული ხალხის თანხებით და როგორც კობახიძემ თქვა, მადლობასაც კი იმსახურებდნენ მომიტინგეები, თუმცა გადის მართლაც რამდენიმე დღე და ხედავთ იმ გადაწყვეტილებას, რასაც ვხედავთ. რამდენად იძლევა შესაბამისად შექმნილი ვითარება საფუძველს თქვათ, რომ აი დიახ, ხელისუფლებას სინამდვილეში აწუხებს ის, რაც ყოველ სახელმწიფოს. იმიტომ რომ მათი ყველა ქმედება მიუთითებს იმაზე, რომ მათ პრობლემა აქვთ ამ სახალხო პროტესტთან. და თუ ობიექტურად მათ რეალურად რამე უქმნის პრობლემას, არა მათ როგორც ასეთი, არამედ მათ ლეგიტიმაციას. ეს არის რისთვისაც ისინი ახლა იბრძვიან. ხელისუფლების დიდგამოცხადებული რეჟიმის ხელისუფლების მთელი ძალისხმევა მიმართულია ახლა იმისკენ, რომ მათ არჩევნების შემდგომი ლეგიტიმაცია მოიპოვონ. ამ ლეგიტიმაციის მოპოვებას აქვს პრობლემა საერთაშორისო თანამეგობრობის თვალში, მხოლოდ იმიტომ, რომ გარეთ მიმდინარეობს სახალხო პროტესტი. ოქმები სხვა დროსაც დაწერილა, გაყალბებაზე სხვა დროსაც გვისაუბრია, მაგრამ ამას არასდროს ის შედეგი არ მოყოლილა, რომ ხელისუფლების აღიარება დამდგარა კითხვის ქვეშ. ლეგიტიმაციას ისინი ვერ მოიპოვებენ, ვიდრე ასეთი ღია და აშკარა პროტესტი მიმდინარეობს ხელისუფლების ლეგიტიმაციის წინააღმდეგ. ეს არის მათი ძირითადი გამოწვევა. მათ რომ ბიუჯეტის შევსების პრობლემა ჰქონდეთ, მაშინ არ დააყადაღებდნენ ამ ფონდებს, არამედ გააგრძელებდნენ მშვენივრად ამ ფონდების მეშვეობით ბიუჯეტის შევსებას. მათ პრობლემა აქვთ იმასთან, რომ ვერ ახშობენ ამ პროტესტს. ჯერ ცადეს რობოკოპებით, წყლის ჭავლით, გაზით, სხვადასხვა მეთოდებით. ატყობენ, რომ კონვენციური მეთოდები არ მუშაობს, შესაბამისად არ ნელდება საერთაშორისო ზეწოლა. ან ისინი კომუნიკაციას ვერ ახერხებენ საერთაშორისო თანამეგობრობისთან იმგვარს, რომ მათი სასურველი სცენარით წაიყვანონ სურათი. ჩვენ ვნახეთ, რომ მაკაბოჭორიშვილს ახვედრებენ, არ ვიცი, ზიმბაბვეს ელჩით დაწყებული, თუ კი ვინმე სადმე ჩაუვლია, ყველასთან თავმიდებულ ფოტოს იღებს, რომ როგორმე დაამტკიცოს, რომ ეს რეჟიმი რაიმე ფორმის ლეგიტიმაციით სარგებლობს, რომლითაც ის არ სარგებლობს. ისინი იმიტომ წვალობენ ამდენს, რომ არა აქვთ ეს ლეგიტიმაცია ფაქტობრივად. უფრო მეტიც,
მათ აქამდე ამდენი ხანია იძახდნენ, რომ ტრამპის ადმინისტრაციასთან ურთიერთობები ძალიან სწრაფად დაულაგდებოდათ და მათ აქამდე ვერ მოახერხეს საკომუნიკაციო ეფექტური ხაზის გავლება, რომ მათი ლეგიტიმაციის საკითხი დადგეს დღის წესრიგში. აუცილებლად ვისაუბრებთ იქამდე ისევ აი საბოტაჟთან დაკავშირებულ ბრალდებას მინდა დაუბრუნდეთ, რაზეც საუბრობს სახელმწიფო, მათ შორის მომიტინგეებს და იმ ადამიანების მხრიდან, ვინც დღეს დგანან ქუჩაში. მამუკა მდინარეძის შეფასება მინდა გავეცნო მაყურებლებს. ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი ამბობს, რომ დამნაშავის სამართალდამრღვევის დახმარება და მისთვის იგივე ჯარიმის გადახდა ეს არის აი სწორედ სახელმწიფო ფუნქციის გაუქმების და სახელმწიფოს ჩამოშლის მცდელობა. აი რა საპასუხო არგუმენტები შეიძლება არსებობდეს, რომ მომიტინგეების დახმარება ეს არ არის საბოტაჟი სახელმწიფოს წინააღმდეგ. ახლა ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ძალაუფლება მიტაცებული რეჟიმი ყველა პროპაგანდისტულ რესურსს გამოიყენებს იმისთვის, რომ თავის ქმედებები გაამართლოს. პუტინიც და ლუკაშენკოც და ყველა დიქტატორი თავის გადაწყვეტილებას თავისი მამუკა მდინარაძეებით ახმოვანებს და ამართლებს და რაღაც სარჩულს უპოვის, რომელიც თითქოს და კანონთან შესაბამისობაშია. პირველი ჩვენ ამ შინაარსის განხილვაში საერთოდ არ უნდა შევიდეთ, იმიტომ რომ თუ ვინმე მოარღვია სახელმწიფო ინსტიტუტები და სახელმწიფო აპარატი და საერთოდ ის რომ სახელმწიფო დღეს როგორც სახელმწიფო არ ფუნქციონირებს, ეს არის ივანიშვილი და მისი ხელისბიჭები, ისინი მიდიან სახელმწიფო ინსტიტუტების წინააღმდეგ იმგვარად რომ ხალხს ქუჩაში უწევს გამოსვლა და საკუთარი სახელმწიფოს დაცვა, ეს ერთი. მეორე, მათ შორის იმ კანონებზე, რომელიც ჯერ კიდევ ფაქტობრივად და ფორმალურად რაღაც ფორმით არსებობს საქართველოში, იმასთანაც სრულიად წინააღმდეგობაშია ეს განცხადება, იმიტომ შეუძლებელია დამნაშავეზე საუბრობდე, რომელიც საერთოდ არ ვიცით ჯერ დამნაშავე არის თუ არა. მათივე სასამართლოს მიერ მაინც ხომ უნდა იყოს რაიმე სახის განაჩენი გამოტანილი, რომ ვინმეს დანაშაულზე ისაუბრო და რაღაცა დანაშაულის ახალისებაზე. მეორე, ასევე ძალიან კარგად ვიცით ჩვენ, რომ ჯარიმების სიდიდე მიზანმიმართულად არის კაბალური სიდიდით შედგენილი. ეს ჯარიმები არის შემაკავებელი და დამაშინებელი მოცულობის და აბსოლუტურად დისპროპორციული კანონის მიზნებთან. ჯარიმა თავისი საკანონმდებლო არსით უნდა იყოს გონივრული და ფიზიკურად ადამიანს უნდა შეეძლოს ამ ჯარიმის გადახდა. სახელმწიფოს წინაშე მე თუ რამე დავაშავე და სახელმწიფო ამისთვის მაჯარიმებს, მე უნდა ფიზიკურად გადახდის უნარიანი ვიყო. ჩვენი იმ მკვლევარი, რომელიც დააკავეს, იმიტომ რომ თავის პატარა ძმას იცავდა და რობოკოპებს გამოგლიჯა ხელიდან და მისი პატარა ძმას დააკავეს, რომელიც სკოლის მოსწავლე იყო იმ დროს, ხო შეუძლებელია, რომ სახელმწიფომ დააკისროს 2 და 5 და 7,000 ლარი. ანუ ეს ხო იმ თავითვე არამიზნობრივი და არაკანონზომიერი გადაწყვეტილებაა იმ ლოგიკით, რომ მანეს ვერ უნდა გადაიხადოს. მაყურებლებს გავახსენოთ, მოდით რის საფუძველზე, ესე ვთქვათ, მოხდა ამ 5 ფონდის ანგარიშების დაყადაღება. საუბარია ვატო შაქარაშვილის მოძრაობის ერთიანი ნეიტრალური საქართველოს მიმართვის საფუძველზე დაწყებულ გამოძიებაზე, რომელიც საბოტაჟს, უცხოეთის კონტროლს დაქვემდებარებული ორგანიზაციისთვის მტრულ საქმიანობაში დახმარებას და საქართველოს კონსტიტუციური წყობილების და ეროვნული უშიშროების საფუძვლების წინააღმდეგ მიმართულ საქმიანობას შეეხება. პროცესების როგორ განვითარებას ელოდებით, ესეც მინდა გკითხოთ, იმიტომ რომ კონსტიტუციური წყობილების წინააღმდეგ მიმართულ ფაქტებზე პროკურატურა აგრძელებს გამოძიების დაწყებას. აი, რამდენად უნდა ველოდოთ, რომ ქართული ოცნებაში შესაძლოა უფრო შორს წავიდეთ და ნახოთ მათ შორის ხელბორკილებ დადებული აქტიური პირები, რომლებიც აქციებთან არიან დაკავშირებული. ჩვენ ყველაფერს უნდა ველოდოთ, იმიტომ რომ ეს არის რეჟიმი, რომელიც იბრძვის ყველა გზით ძალაუფლების შენარჩუნებისთვის. ეს არ არის ნახევრად დემოკრატიული სისტემა, ან ნახევრად ლიბერალური სისტემა, სადაც მეტნაკლებად კონვენციური დემოკრატიული ზეწოლას ექვემდებარება რეჟიმი, ხო? შესაძლოა ხელისუფლებას ჰქონდეს რაღაც გადაცდომები, მაგრამ სახალხო ზეწოლას ან საერთაშორისო ზეწოლას რაღაც ფორმით ექვემდებარებოდეს. ივანიშვილს ეს გადაწყვეტილება მიღებული აქვს, რომ რაც არ უნდა მოხდეს საქართველოში, როგორი დემოკრატიული პროტესტიც არ უნდა მიმდინარეობდეს, როგორი კონვენციური ზეწოლის მეთოდებიც არ უნდა გამოიყენოს საზოგადოებამ თუ საერთაშორისო თანამეგობრობამ, ის არაპირებს ძალაუფლების დათმობას, ის არაპირებს ხელისუფლების დათმობას, ის არაპირებს საქართველოს დათმობას, ის აპირებს ამ ძალაუფლებას ჩაებღაუჭოს და ამისთვის ის გამოიყენებს ყველა მეთოდს. ეს ძალიან შეგნებულად დაგვანახეს პროტესტის პირველივე დღეებში, როდესაც აბსოლუტურად დისპროპორციული ძალა გამოიყენეს მშვიდობიანი პროტესტანტების წინააღმდეგ, სადაც საერთოდ არ იყო საჭიროება არც მათი დარბევის, არც მათი დასახიჩრების, არც მათი
გაზით დაწამვლის და არც არალეგიტიმური ძალის გამოყენების მათ წინააღმდეგ. ეს მიზანმიმართულად გააკეთეს იმისთვის, რომ ეჩვენებინათ, რომ რეჟიმი ყველაფერზეა წამსვლელი. მიუხედავად ამისა, ისიც ფაქტია, რომ წინააღმდეგობა მაინც ხვდებათ, როგორი ყველა ხრელიც არ უნდა ამოქოლოს რეჟიმა ერთი მხრიდან და დიქტატურამ ერთი მხრიდან, მეორე მხარესაც ეს პროტესტი ახერხებს თავისი რაღაც ახალი კალაპოტის გაკვალვას და თავისი ახალი გზების მოძიებას. ამიტომ ვიდრე სულისკვეთება და ეხლა ობიექტურად რა თამაში მიდის, ხო? თავებსაც ხო არ მოვიტყუებთ. ეხლა ყველა რაღაცნაირად დროს ტესტავს. ანუ ყველა ელოდება, რომ რაღაც პერიოდში ერთი ძალა აჯობებს მეორეს. ჩვენი მედი გვაქვს, რომ დემოკრატიული ძალები აჯობებენ ბოროტ დიქტატურას და მათ აქვთ იმედი იმისა, რომ ამ დროს გადააგორებენ ისე, რომ მაინც მოიპოვებენ რაღაც ტიპის ლეგიტიმაციას და მაინც საერთაშორისო თანამეგობრობას მათთან ერთმაგიდასთან დასხდომა მოუწევს და რაღაც ტიპის დიალოგზე წასვლა მოუწევს და ამას მოწმობს ალბათ ისიც, რომ რაღაც ფორმით მოხდა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩთან შეხვედრა. აი გადავიდეთ მოდით ამ კონტექსტში სწორედ ამ საკითხზე ამჯერად დასავლეთ პარტნიორებთან ურთიერთობის კონტექსტში ვისაუბროთ და ამ თვალსაზრისით უპირველესად შევეხოთ სწორედ საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩისა და მაკა ბოჭორიშვილის შეხვედრას, როგორც ითქვა და ციტატას ჩავიკითხავ ამერიკის საელჩოს განცხადებიდან, ელჩმა მაკა ბოჭორიშვილს გააცნო პრეზიდენტ ტრამპისა და მარკო რუბიოს მთავარი პრიორიტეტები, ასევე ნაბიჯები, რომელიც საქართველოს შეუძლია გადადგას, რათა აჩვენოს შეერთებულ შტატებთან ურთიერთობის გაუმჯობესებისადმი სერიოზული დამოკიდებულება. აი რა კონკრეტული გზავნილები და ნაბიჯების მოთხოვნა იმალება თქვენი აზრით ამ განცხადების უკან? რისი გაკეთება უნდა დაევალებინა ვაშინგტონს ოფიციალური თბილისისთვის? ვიდრე იმის განხილვაზე გადავალთ, რა შეიძლება მოიაზრებოდეს ამ გზავნილების უკან, პირველი რაც აშკარად შეგვიძლია ვთქვათ, არის ის, რომ თუ ვთქვათ, ნაწილობრივ გვეგონა, რომ მსოფლიო პროცესების ფონზე საქართველოს განსაკუთრებულ პრიორიტეტებში ვაშინგტონის დღეს არ არის, აღმოჩნდა, რომ ეს ასე არ არის. ან საქართველოს მიმართ ყურადღება დღის წესრიგში რჩება ხელისუფლების ცვლილების მიუხედავად ვაშინგტონში. გარემოებაზე გამახვილებდით ყურადღებას, რომ საგარეო საქმეთა მინისტრად მოიხსენია მაკა ბოჭორიშვილი ამერიკის ელჩმა. მე მგონი საგარეო მინისტრად არ მოიხსენია, მგონი უბრალოდ მინისტრად მოიხსენია და აქ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს ასე იწყება განცხადება, რომელსაც აღწერს საელჩო და მოდი აი მე მეგონა, რომ თითქოს მხოლოდ მინისტრი ეწერა და შესაძლოა ივანიშვილის მინისტრის ყოფილიყო ნაგულის ხლები, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ესე მახსოვს, მაგრამ შეიძლება. კი, აი ახლა გადავამოწმოთ კიდევ ერთხელ. მაგრამ აქ არსებითი არის ის, რომ ხო, აი საელჩოს განცხადება იწყება ზუსტად ამის, რომ დღეს ელჩი დანიგანი შეხვდა საგარეო საქმეთა მინისტრ მაკა ბოჭორიშვილს. ხო, არ წერია საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი. ამას ვამბობ. საქართველოს ამ შემთხვევაში არის საკვანძო სიტყვა? ნუ ახლა თუ ინტერპრეტაციაზე მივდივართ, ასეთივე წარმატებით შეიძლება იგულისხმებოდეს, რომ ქართული ოცნების საგარეო მინისტრი. მაგრამ ნუ ეს ახლა რა თქმა უნდა ყველა ისე ვკითხულობთ, როგორც სურვილი გვაქვს, მაგრამ ნუ აშკარაა, რომ ასე პირდაპირ ახლა ასეთ შემთხვევაში მეყური მომჭრა იმან, რომ არ იყო ახსენები თავის დროს. მაგრამ აქ არსებითი არის ის, რომ თავისთავად საქართველოში მიმდინარე პროცესი ვაშინგტონში დღის წესრიგის საკითხებს შორის არის. წინააღმდეგ შემთხვევაში ახალი ადმინისტრაციის 4 კვირის თავზე, თუ 3 კვირანახევრის თავზე ეს შეხვედრა საერთოდ არ შედგებოდა, იმიტომ რომ საქართველოს პრინციპულად პრიორიტეტული საკითხია. პრიორიტეტული საკითხია მათ შორის გეოპოლიტიკური უსაფრთხოების საკითხებიდან გამომდინარე, მათ შორის იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოში გაძლიერდა ჩინური ინტერესები, რომელიც ვაშინგტონს აინტერესებს. მათ შორის იმიტომ რომ საქართველო არის საკვანძო დერეფანი, სადაც არსებით მიმოქცევასა აქვს ადგილი, რაც დასავლური უსაფრთხოებისთვის არის პრინციპული საკითხი. ამიტომ როგორი ადმინისტრაციაც ვაშინგტონში არ უნდა იყოს, დერეფანში საქართველოს გამოყენებით ამ დერეფანზე რა ტვირთი გაივლის და რა არალეგალური მიმოქცევა იქნება, ეს არის მათთვის პრობლემური. ამიტომ საქართველოს მიმდინარე პროცესები მათთვის მნიშვნელოვანია, სხვადასხვა გარემოებებიდან გამომდინარე და ეს პრინციპულად უკვე დადებითია. მეორე რაც აქ ასევე შეიძლება ვივარაუდოთ, არის ის, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებმა დაიწყო გზავნილების ენით საუბარი. აქამდე თუ საერთოდ კომუნიკაცია არ იყო, ახლა მოთხოვნილებაა, რომ შედგეს დიალოგი იმისთვის, რომ რაღაც დეესკალაციისკენ წავიდეს პროცესი.
აქაც პროტესტს უნდა დავუბრუნდეთ, ვიდრე სახალხო პროტესტი მიმდინარეობს, როგორი კეთილგანწყობილიც არ უნდა თეორიულად იყოს პუტინი ივანიშვილის რეჟიმისადმი, ტრამპი ივანიშვილის რეჟიმისადმი, ამ სახალხო პროტესტს ვერაფერს ვერ უზავს ვერც ერთი ამერიკული ადმინისტრაცია. სანამ რაც ამ განცხადებაში იკითხება, უნდა ვივარაუდოთ, რომ უკავშირდება სწორედ შიდა პოლიტიკურ პროცესებს. პირველ რიგში უკავშირდება შიდა პოლიტიკურ პროცესებს. პირველ რიგში უკავშირდება იმ რაღაც კრიზისულ ვითარებას, რომელიც საქართველოში უკვე აგერ 100 დღეა შექმნილია, ხო? ეხლა კონკრეტულად რა გზავნილები მიიღეს მათ, ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რაღაც თქმებიც გამოდის ასე თუ ისე, მაგრამ ჩვენი ამოცანა რჩება ისე როგორც უნდა იყოს. სახალხო პროტესტი უნდა გაგრძელდეს ახალი არჩევნების მოთხოვნით და იმის მტკიცებით, რომ ეს არჩევნები არ იყო ლეგიტიმური და შესაბამისად ქვეყანას მართავს არალეგიტიმური ხელისუფალი. კიდევ ერთხელ ვამბობ, მათ შორის უკრაინის პროცესების გათვალისწინებით, მაგრამ ასევე რეგიონში სხვა ძლიერი მოთამაშეების პოზიციონირების გათვალისწინებით, ამერიკის შეერთებული შტატებისთვის არსებითია, რომ ოფიციალურ თბილისთან შედგეს დიალოგი. სხვა შორის ქართული ოცნების ლიდერების მხრიდან ფაქტობრივად არ ახლავს ამ აუდიენციას გამოხმაურება, არც გუშინ გაკეთებულა ამ თემაზე განცხადებები იგივე პარლამენტის წევრების მხრიდან და არც წინა დღეებში. რატომ, როგორ ფიქრობთ, რატომ ვერ ვხედავთ ამ თემაზე, ასე ვთქვათ, განცხადებებს ოცნების მხრიდან? არიციან თუ იმიტომ, რომ შესაძლოა სიგნალები არ იყოს მათთვის? ორივე. ამ შემთხვევაში მე ვარაუდობ, რომ ოცნების საპარლამენტო წარმომადგენლობამ ცოტა იცის რეალური გზავნილების თაობაზე, რაც იქ გაჟღერდა. ამავდროულად ალბათ იცის, რომ ეს გზავნილები დიდი ალბათობით მთლათის არ იყო, რა მოლოდინებსაც ივანიშვილი უბრალოდ უღვივებდა, რომ ტრამპის ადმინისტრაციის პირობებში არსებითად შეიცვლებოდა სიტუაცია. კიდევ ერთხელ ვამბობ, სწორედ იმიტომ, რომ საქართველოს მიმართ გეოპოლიტიკური ინტერესი არის დიდი ვაშინგტონში და დასავლური უსაფრთხოებისთვის საქართველოს აქვს საკვანძო მნიშვნელობა. ამიტომ მათთვის მნიშვნელოვანია, რომ აქ ფუნდამენტური წესრიგის უფევდეს საქართველოში. მაგალითად, დერეფანი არ გამოიყენებოდეს ნარკოტრაფიკინგის დერეფნად. მაგალითად, არ გამოიყენებოდეს სხვა არალეგალური წარმოების დერეფნად. ჩინეთის რაღაც ხელსაყრელ ტერიტორიად, სადაც ჩინური ინტერესები შეიძლება გაძლიერდეს ამერიკის წინააღმდეგ. ამავდროულად ამერიკის შეერთებულ შტატებში მიმდინარეობს ამ მეგობარი აქტის მიღებისთვის მზადება. ამიტომ ეს არის მათი გადმოსახედიდანაც გარკვეული სავაჭრო ბერკეტი, რომლითაც ისინი ალბათ ახლა ნიადაგს მოსინჯავენ ივანიშვილის რეჟიმთან, იმიტომ რომ ეს სანქციების პაკეტი გამზადებულია. ამ სანქციების პაკეტს ხორცს შეასხავს თუ არა ვაშინგტონი, დამოკიდებული იქნება იმაზე, როგორ მოიქცევა ივანიშვილი მათთან საუბარში და მე ვფიქრობ, რომ ამის წინსწრები შეხვედრა იყო ეს. გასაგებია. ამერიკის ელჩის აუდიენციებს რაც შეეხება იმაკა ბოჭორიშვილთან შეხვედრის შემდეგ, გუშინ უკვე რობინ დანიგანი საქართველოს მეხუთე პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს შეხვდა ერთ კითხვას ამ თემაზეც დაგისვათ. შეხვედრის დეტალები არ აქვს, იმიტომ რომ არც ერთ მხარეს არ გავრცელებია ოფიციალური ინფორმაცია, თუმცა საინტერესოა და ალბათ ყურადღება მისაქცევის გარემოება, რომ შეხვედრა შედგა სწორედ ბოჭორიშვილთან აუდიენციის შემდეგ. რამდენად არის ეს ასე? რას უნდა გვეუბნებოდეს ბოჭორიშვილის შემდეგ შეხვედრა სალომე ზურაბიშვილთან და ამ აუდიენციას შორის კავშირი, ასე ვთქვათ, რამდენად უნდა დავინახოთ, მით უფრო რომ თქვენც დარწმუნებული ხართ, რომ სწორედ შიდა პოლიტიკურ პროცესებზე იქნებოდა ერთ-ერთ მთავარ თემაზე საუბარი ბოჭორიშვილთან აუდიენციის დროს. სალომე ზურაბიშვილთან ცალსახად. ბოჭორიშვილთან შესაძლოა გეოპოლიტიკური დატვირთვის საკითხებიც იქნა განხილული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გზავნილები გადაცემული. სალომე ზურაბიშვილთან ცალსახად, მე ვფიქრობ, რომ როგორც თქვი, საქართველოში არის კრიზისი. ამ კრიზისის განმუხტვა არის ყველა მოთამაშის ინტერესში, მათ შორის ვაშინგტონის და როგორც ჩანს, мотиваცია არის ახლა, რომ რაღაც ტიპის მედიაციის როლი სწორედ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა აიღოს თავის თავზე და სალომე ზურაბიშვილთან შეხვედრა მოწმობს იმას, რომ თანაბარ მხარეებად განიხილება ერთის მხრივ პროტესტანტები და დემოკრატიული მოძრაობა, რომელსაც რაღაცნაირად სალომე ზურაბიშვილი ცდილობს, რომ კოორდინირება გაუწიოს და მეორეს მხრივ ეს დიქტატურული რეჟიმი,
რომელიც ჯიუტად არ იცვლის პოზიციებს. ამდენად ლოგიკურია და სწორი ნაბიჯიც იყო, რომ ერთგვარად მეორე მხარის წარმომადგენელსაც მალევე შეხვდა განიგანი იმისთვის, რომ შესაბამისი გზავნილები გაეჟღერებინა. შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ითქვა, რომ რაღაცა ახალი არჩევნებით უნდა დაინიშნოს ამისთვის. შესაბამისი მომზადება ჭირდება მეორე ფრონტსაც, იმიტომ რომ იქაც ერთგვაროვანი არ არის სიტუაცია. და მხარეებს შორის რაღაც ტიპის მედიაცია უნდა რომ შედგეს. და მაინც რადგან ამერიკის ახალ ადმინისტრაციასთან მოსალოდნელ ურთიერთობებზე ვსაუბრობ, ჯერ კიდევ არ კარგავს აქტუალურობას კითხვა, რა შეიძლება თქვას ტრამპმა საქართველოსა და თუნდაც საკუთრივ ქართულ ოცნებასთან დაკავშირებით. ახლა თქვენ იცით, რომ სახელმწიფო პარტია ყოველ შემთხვევაში აქამდე ტრამპს მის მოკავშირე, ასე ვთქვათ, ადმინისტრაციად განიხილავდა და გვესმოდა განცხადებები, რომ ბევრ საკითხზეა თანხვედრა მათ პოზიციებს შორის. და მაინც რამდენად მაღალია იმის შანსი და ალბათობა, რომ ტრამპს სულაც არ ქონდეს, ასე ვთქვათ, პრეტენზიები მარტივად რომ გითხოთ ქართული ოცნების პოლიტიკასთან მიმართებაში და თუ კი ეს ასე აღმოჩნდება, პროცესების როგორ განვითარებას ვარაუდობთ და ელოდებით საქართველოში თუნდაც აქციების თვალსაზრისით. მე ხშირად მომყავს ხოლმე 2002 წლის მაგალითი, როდესაც მოიაზრებოდა და რატომღაც ასე იყო გავრცელებული ხალხში, ალბათ პროპაგანდისტულად მაშინ უკვე, რომ მაშინდელ ვარდების რევოლუციას მხარს უჭერდა ამერიკის შეერთებული შტატები. რაც არ შეესაბამება ფაქტობრივ სიმართლეს, იმიტომ რომ ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესი იყო სტატუს-კვოს შენარჩუნება 2005 წლამდე და სახელმწიფო დეპარტამენტმა ბევრი კვირის შემდეგ, როდესაც პროტესტი მიმდინარეობდა ქუჩაში, გააკეთა განცხადება, რომ ეხლა დაიშალეთო და დაელოდეთ ვადამდელ არჩევნებს. ვადიან არჩევნებსა და 2005 წელს ჩატარდება საპრეზიდენტო არჩევნები და იქ მიიღეთ მონაწილეობა, მაგრამ ეხლა ჯობია რომ ამ განცხადებას ბევრი მიზეზი ჰქონდა. პირველი, იმიტომ რომ აქ არეულობა არ აწყობდათ. მეორე, იმიტომ რომ ასე ბოლომდეც არ იყვნენ ცუდად, ასე ვთქვათ, შევარდნაძის ხელისუფლებასთან. მესამე, იმიტომ რომ აი ამ რევოლუციურ ძალებთანაც მაინც და მაინც ბევრ საერთოს ვერ ნახულობდნენ. რიგი მიზეზები ჰქონდათ. პირველ რიგში რა თქმა უნდა, რომ საქართველოში და რეგიონში არეულობა არ აწყობდათ. სიტუაცია გადატეხა იმან, რომ პროტესტი იყო უწყვეტი და არ დაიშალა. მათ შორის ლიდერების სიმტკიცემ, მაგრამ ამავდროულად ის, რომ სახალხო პროტესტი იყო მიუხედავად ყველაფრისა და მაშინ გარემოებების გულსხვა იყო ძალიან ძლავრი. ვაშინგტონში როგორი პოზიციებიც არ უნდა იყოს, რომც იყოს ივანიშვილის მიმართ კეთილგანწყობა რაიმე ფორმით ტრამპის ადმინისტრაციის მხრიდან, ვიდრე მათ არ აქვს სახალხო ლეგიტიმაცია, ეს მათ პრობლემებს შეუქმნით ნებისმიერ ადმინისტრაციასთან ურთიერთობაში. ამავდროულად ტრამპის ადმინისტრაციის ფუნდამენტური ინტერესია, რომ საქართველოში ხელისუფლებაში იყოს ის ძალა, რომელიც აქ სიტუაციას აკონტროლებს და არა მხოლოდ კლანურად მართავს ქვეყანას. აქ სახელმწიფოებრივი სიტუაცია უნდა კონტროლდებოდეს იმისთვის, რომ ზედამხედველობა მიმდინარეობდეს დერეფნის, იმისთვის, რომ ზედამხედველობა მიმდინარეობდეს იმაზე, რომ რეგიონში ვერ გაძლიერდეს ირანული ძალები, ჩინური ძალები, ის ძალები, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო ინტერესებს უპირისპირდება. ამიტომ ნებისმიერ შემთხვევაში მათ აქ ჭირდებათ ლეგიტიმური ხელისუფლება, ვისთანაც ისინი შეძლებენ დიალოგს. ისინი ლეგიტიმურ ხელისუფლებასთან ვერ აწარმოებენ დიალოგს, ვიდრე ამ ხელისუფლებას არ აქვს ლეგიტიმაცია, რომელიც ხალხიდან უნდა მომდინარეობს. ამიტომ მაღალი ალბათობით მათი პრიორიტეტული ინტერესი იქნება, რომ აქ ჩატარდეს ახალი არჩევნები. კარგი და ბოლო რამდენიმე წუთი დაგვშა და კიდევ ერთ საკითხზე მინდა დაგისვათ კითხვა. ამჯერად მიხეილ სააკაშვილი და მასთან დაკავშირებით საზღვრის უკანონო კვეთის საქმეზე გუშინ გამოტანი განჩენი, რომელიც ასევე განხილვის საგანია, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში სასჯელის შეკრებითობის პრინციპი აღარ მოქმედებს, გუშინ ვნახეთ, რომ მოსამართლემ გამოიყენა დისკრეციული უფლება და სააკაშვილს სწორედ ორ სხვადასხვა საქმეზე, ასე ვთქვათ, გამოტანილი სასჯელების შეუკრიბა თუ დააჯამა ერთმანეთს, არ ვიცი ხა სამართლებრივად რომელი უფრო სწორი განმარტება. კერძოდ მაყურებლებს რო გავახსენოთ, მოსამართლის გადაწყვეტილებით საზღვრის უკანონო კვეთის საქმეზე მიხეილ სააკაშვილს 4 წლითა და 6 თვის ვადით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა, თუმცა ასევე დაემატა საბიუჯეტო თანხების გაფლანგვის საქმიდან სასჯელი 8 წლის ვადით და ჯამში განისაზღვრა თავისუფლების აღკვეთა 12 წლითა და 6 წლის ვადით. აი რა შეფასების გაკეთების საფუძველს იძლევა ის გარემოება, რომ მოსამართლემ ამოქმედა
ფორმა, რომელიც როგორც ადვოკატები ამბობენ, ძალიან იშვიათად გამოიყენება და პრაქტიკულად არ გამოიყენება სასამართლო სისტემის მხრიდან. საქართველოში თუ რამე არის უკანონო, აკრძალული, აღარ გამოყენებადი, ვიცით რომ სააკაშვილთან მიმართებით მაინც ყველაფერი მოქმედებს. ეს არის ალბათ ერთადერთი პირი ქვეყანაში, ვის წინააღმდეგაც ივანიშვილმა თუ რამე რესურსი არსებობს სახელმწიფოები ყველაფერი მიმართა, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მკაცრი ვერტიკალური ინსტრუქციის ნაწილი. სააკაშვილს დაპატიმრებით პუტინი მრავალი წლის წინ ემუქრებოდა, სააკაშვილის დასჯას პუტინი მრავალი წელია ითხოვს და ეს არის სამაგალითო პოლიტიკური პროცესი, რომელსაც ივანიშვილი ახორციელებს. ყველა დანარჩენი, რომელიც ოდესმე მას ან დაუჭერია, ან დაუპატიმრებია, ან აწი დააპატიმრებს, ამას ის იყენებდა სავაჭროდ. ის იყენებდა სავაჭროდ საერთაშორისო თანამეგობრობასთან, შიდა პროცესების სამართავად და ასე შემდეგ. ერთადერთი პოლიტიკური პატიმარი, რომლის მიმართაც მას აქვს ძალიან მკაცრი, ჩამოყალიბებული რუსული ინსტრუქცია, ეს არის მიხეილ სააკაშვილი. ამიტომ აბსოლუტურად არავის ჩემი აზრით, ვინც საღათ უყურებს ამ პროცესებს, მოლოდინი არ ქონდა, რომ ეს პროცესი სხვანაირად წარიმართებოდა. არ მგონია, რომ ვინმეს რაიმე იმედი გააჩნდა იმისა, რომ აქ მართლაც სამაგალითო განაჩენს არ გამოიტანდა ივანიშვილის ჯიბის სასამართლო. ეს პროცესი არის 100%-ით პოლიტიზირებული. ჩემი აზრით, ბევრი წელი დაიკარგა და მათ შორის პირველ რიგში ესაყედური ეკუთვნის ოპოზიციას და სააკაშვილის პარტიასვე, რომლებმაც სააკაშვილის დევნის საკითხი თავისი დღის წესრიგის ნომერ პირველ პრიორიტეტად არ განსაზღვრეს, იმიტომ რომ ამან მათ შორის ბევრი პრობლემა შექმნა, საზოგადოებრივი პროპაგანდა ხანგრძლივად კვება და მე სულ ვამბობ, რომ საზოგადოებას დღევანდელი პრობლემის სათავე შეიძლება რაღაც ორი ფუნდამენტური საკითხით შემოიფარგლოს სააკაშვილის კომპლექსები და კრიტიკის დრო არ არის. აი ეს ორი ფუნდამენტური ხაზია, რომელიც ქართულ პოლიტიკურ სპექტრს 2012 წლიდან გაზდევს, რამაც ძალიან დიდი პრობლემები შეუქმნა ქართულ საზოგადოებას. მადლობა, ის სწორად ამ თემას დავუთმოთ ახლა გადაცემის მეორე ნაწილში.